80 წლის მამიდა მყავს არ ეტყობა წლები. ზღაპრულ პენსიაზეა და აქვს მილიონები. ყველა სურვილს ამისრულებს და არაფერს მკითხავს. ოფშორული ბანკებიდან მაყურს ჩამირიცხავს. ძლიერ მინდა ეს ქვეყანა ავაშენო თავიდან. ხელფასამდე მილიონი ხო არა გაქვს მამიდა. გულუხვია მამიდა და უფრო მეც აქვს თავასობს და მილიონს საკლებს თავის საპენსიო დანაზობს. პარტიის დაფინანსება რუსეთიდან რად მინდა? მილიარდს შემომწირავს 80 წლის მამიდა. სანამ ქართული მედია ჭორებს ამიგორებდა, 228 წელია პენსიას მიგროვებდა. ისე რაც არ უნდა მოხდეს ვალი მაინც ვალია. მერე რა რომ ეს მევალი 80 წლის ქალია. რა ქვეყანა აგიშენეთ ხედავ ჩემო ბებო. ანგარიშზე მილიონი ბოლოს როდის გედო? ბედნიერი რომ ხარ, კარგო ეს გული მაშინ ხარობს. ცოტა ძმაცა კრემლს გიყიდი, მამი და გენაცვალოს. ჩემი ფული ხიბლავს, ხო და თუ გინდა თან გადაკვე. არ ითამაშო, არ მოტიო და ევროპას არ აყვე.